რაში ყოფილა საქმე ახლა? ერთი ფიზიკოსი არის, ჩემი მეზობელი. ანტონი ხო? ანტონი, კი, კაი კაცი. კაი კაცი ფიზიკოსი, იმან ამიხსნა ახლა რას ხდება თურმე რომ ეს დედამიწა ხომ არის რგვალი. რგვალია ხო დედამიწა? ზემოთ ვცხოვრობთ თურმე ჩვენ და ქვემოთ ასე ვთქვათ, ეს რგვალი რო არის, ქვემოთ ცხოვრობენ ეს ამერიკელები. მეორე მხარეს ხო ქვევით? ქვემოთ მხარეს. ჩვენ ზემოთ. და რა ხდება ახლაო რომ ეს დობლაცი რო იქნებაო, ჩვენ ვქნითო ამას, ისინი კი არ ქნიანო და ეს ჩადის ქვემოთ რომ არის ხო, ეს ჩადის დაბლა. ხო. დაბლა ჩადის ირექება. ისინი სარგებლობენ ამ, იმიტომ რომ ჩვენ რო გვიჭირს და ისინი კიდე არ არიან ესე დუხჭირად პირიქით. ძალიან ასე ვთქვათ ხელგაშლილად ცხოვრობენ. და კიდე რა თქვა ახლა ამ ფიზიკოსმა რომ რამე რო იყოს დავარდესო. უი, ეგ მეც სმენიე, მერე დედამიწა დავარდესო. სამაგიეროდ რა. იმათ პირველი იმათ დაეხა. გაედებათ სახარიშში რა. წლიტებიანო და ჩვენ ზემოთ დავრჩებით და გადავრჩებით. შენ რა ქენი ეხლა იცი? აი პრინციპში არაფერი არ ქნა არც იქით არც აი მან იჯექი სადაც. მეც? შენც მოიყავ. ამოუდგები გვერდში, კაი. მიდი. რადიო ცხინვალი. იოდიზირებული რადიო.